კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მომბესად საძე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. მკვლელობა მოხდა ქინძმარაულის ქუჩაზე, სამართალდამცველებმა ბრალდებული ცხელკვაზე მოხდა და რამდენიმე წუთში დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ მყოფმა პირმა ქინძმარაულის ქუჩაზე ურთიერთშელაპარაკებისას ნაცნობს სხეულზე ცივი იარაღით მრავლობითი ჭრილობა მიაყენა და მიიმალა. დაჭრილის შემთხვევის ადგილზევე გარდაიცვალა. პოლიციამ დანაშაულის ჩადენის იარაღით დანა მიუთკიცებათ ამოიღო. სოფელ მცხალგორის ტყეში ადგილობრივებმა კიდევ ერთ ცხედარს მიაგნეს. გარდაცვლილი თანასოფლელებმა ტანის ამოსით ამოიცნეს და როგორც ამბობენ, ის 5 თვის წინ დაკარგული 3 მონადირიდან ერთ-ერთია. მონადირების ოჯახების წევრები აცხადებენ, რომ ცხედრის გადმოსვენება ვერ ხერხდება და დახმარებას და პროცესში დამატებითი ძალის სახით ბედფრენის ჩართვას ითხოვენ. საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს ინფორმაციით მაშველების ჯგუფი შემთხვევის ადგილზე იმყოფება და ცხედრის გადმოსვენება დღეს მოხდება, რაც შეეხება ბედფრენს. უწყების ცნობით მისი გამოყენების აუცილებლობა ამ ეტაპზე არ არის. შეგახსენებთ, რომ მთაში 5 თვის წინ გაუჩინარებული 3 მონადირიდან ერთი ცხედარი ასევე გასულ კვირას აღმოაჩინეს, რომელსაც ექსპერტიზა უტარდება. მეორე გვამიყვავს ნაპოვნი და ვერ ჩამოყვავს. და ვითხოვთ შეულ ფრენს, რომ იქნება დაგვეხმაროს ხელისუფლებამით და არ ვიცი ახლა როგორც ისინი გვეუბნებიან, არა აქვთ საშუალება ამის. ეს მეორე ძმა კიდე ჩამომისვენო რა. ვერტალიოც ვიძახე მარტო, სხვა არაფერი არ მინდა. შეუძლებელია იმის ჩამოტანა ხელით. ძალიან გლახა გამოსასვლელები არის და მე იმას ავთხოვ ხელისუფლებას, რომ ეს გვამი ჩამომიტანონ და იქ უნდა მიტოვებენ და იმასაც რომ გამეფუჭებენ, არას მე ვიპოვებ. ერთი ცხედარი ნაპოვნი არის და იმ ცხედრის გადმოსვენება გვინდა ოჯახში და ერთის პოვნა გვინდა. რუსეთის სამხედროების მიერ ქარელის რაიონში საოკუპაციო ბანერების დამონტაჟების საკითხს დააყენებს საქართველოს პრეზიდენტი ბრიუსელში ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილ შეხვედრებზე. პრეზიდენტის მრჩევლის განცხადებით საკითხის ირგვლივ საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან სათანადო პოზიციის დაფიქსირება აუცილებელია. მისივე თქმით, გიორგი მარგულაშვილმა მომხდარზე ინფორმაცია ევროპული საბჭოს პრეზიდენტს და ნატოს გემდივანს უკვე მიაწოდა. შეხვედრებისას აღინიშნა, რომ საერთაშორისო საზოგადოების დღის წესრიგში საკითხი აქტუალური იქნება. უნიშნელოვანესია, რომ საერთაშორისო საზოგადოებამ ამას უპასუხოს ძალიან მყარი პოზიციით, იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ქმედება არის დაუშვებელი. აღინიშნა კიდევაც სხვათა შორის საუბარში როგორც ნატოს გენერალურ მდივანთან, ასევე პრეზიდენტ ტუსკთან, რომ საერთაშორისო საზოგადოებამ რაც შეიძლება მაღლა შეინარჩუნოს, აქტუალურად შეინარჩუნოს ეს საკითხი თავის დღის წესრიგში და ამის დაპირება ჩვენ მივიღეთ. თორსავე ოკუპაცია გრძელდება. რუსმა სამხედროებმა საოკუპაციო ბანერები ამჯერად ქარელის რაიონის სოფელ ავლების მიმდებარე ტერიტორიაზე დაამონტაჟეს. მოსახლეობის კუთვნილი სასოფლო-სამეურნეო სავარგულების ნაწილი ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოექცა, რომელიც დაახლოებით 10 ჰექტრამდე მიწის ფართობს მოიცავს. მოსავლის გარეშე დარჩენილი ადგილობრივები დახმარებას ითხოვენ. მარინა კობახიძე რუსეთის მხრიდან ეგრეთ წოდებული საზღვრის გადმოწევას პროვოკაცია დაფასებს და ამბობს, რომ მსგავსი ფაქტები წინა საარჩევნო პერიოდში შესაძლოა განმეორდეს. ეგრეთ წოდებული საზღვრის აღმნიშვნელი აბრების მონტაჟი მთავარი განსახილველი საკითხი იქნება ასევე ერგნეთის მოლაპარაკებათა მორიგ რაუნდზეც, რომელიც 28 ივნისს იგეგმება. დღესაც იყვენ, კი, იყვენ. მე მაგალითად ახლა იქ ვიყავი და დაბლა დაკვეცი მაგ იქიდან ვისკეროდი და დიოდნენ ნაკვეთს. ბაძიმერ თავანს იმაზე, თუმცა თავანსაზღვარიმა ვინ მისცათ, ჩვენ მამა პაპეური ნაკვეთი არის. საქონელი ტყისკენ გარეგეს, აქეთა ტერიტორია აღარ არის ფაქტიურად. რაღაც საძოვარია და რაღაცა მიხვალ 150 მეტრის ახლო რადიუსში ვერ მიეკარებ. ეკლესია შეიძლება მოყვეს, იმიტომაც ძალიან ახლოა ტრაფარეთი. 100 მეტრაც არ არის. რუსული ოკუპაცია ეს არის საერთაშორისო სამართლის ყველა ნორმის დარღვევა და ადეკვატურად არის ყველა დონეზე შეფასებული ასეთი ტიპის პროვოკაციები. თუმცა შეიძლება საარჩევნო წელია და შეიძლება პროვოკაციის მსგავსი ფაქტორი საარჩევნო წელს გულისხმობს, შეიძლება პროვოკაციებისთვის კიდევ უფრო იყოს გამოყენებული. საქართველოსთვის უვიზო რეჟიმის დაწესების საკითხზე მორიგი მსჯელობა ხვალ ევროკავშირის წევრი ქვეყნების შინაგან საქმეთა მინისტრების შეხვედრაზე გაიმართება. ვიზა ლიბერალიზაციის საკითხზე ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩებმა გუშინ იმსჯელეს, თუმცა გადაწყვეტილება ვერ მიიღეს. აღნიშნულს გამოეხმაურნენ ბრიუსელში ვიზიტად მყოფი საქართველოს დელეგაციის წევრები. პრეზიდენტის მრჩევლის განცხადებით, გადაწყვეტილების მიღების პროცესი ევროკავშირის წინაშე არსებულ პრობლემურ გამოწვევებთან არის დაკავშირებული. მისივე განმარტებით ევროკავშირში ყველათ აღხვდება იმაზე, რომ საქართველომ ვიზა ლიბერალიზაციის ამოქმედო გეგმით გათვალისწინებული ყველა ვალდებულება შეასრულა და ქვეყანას ეკუთვნის უვიზო რეჟიმის მინიჭება.
გადაწყვეტილების მიღების პროცესი დამოკიდებულია იმ სხვადასხვა სირთულეებზე, რის წინაშეც დღეს არის ევროკავშირი. ეს არის გამოწვევები დაკავშირებული მიგრაციასთან, დაკავშირებული ბრიტანეთში მიმდინარე დაანონსებულ რეფერენდუმთან. არავინ არ სვავს შეკითხვას იმასთან დაკავშირებით საქართველოს ეკუთვნის თუ არ ეკუთვნის. ყველა შეთანხმებულია, რომ საქართველოს ეკუთვნის უვიზო რეჟიმი, საუბარია უბრალოდ დროზე, საუბარია პროცედურებზე. შესაძლებელია იყოს არჩევნებამდე, რაც დღეს უკვე ხდება ძალიან ნაკლებად სავარაუდო იმ დამატებითი გარემოებებით, რომელიც შეიქმნა ასევე ევროპაში, ელჩების კომიტეტზე ვერ მოხდა გადაწყვეტილების მიღება, ეს ნიშნავს, რომ ვერც მინისტრთა კომიტეტი მიიღებს უახლოეს პერიოდში გადაწყვეტილებას, ამიტომ როგორც ჩანს პროცესი პროცედურულად კიდევ გადაიწევს. პარლამენტში დღევანდელ პლენარულ სხდომაზე მონაცემთა დაცვის ინსპექტორის ანგარიშს მოისმენენ. პარალელურად დასამტკიცებელია კანდიდატი ინსპექტორის ვაკანტურ ადგილზე. კანდიდატებს ნიკოლოზ ლეგაშვილისა და თამარ ქალდანის კანდიდატურებს შორის მოუწევთ არჩევანის გაკეთება. სესიაზე ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის მიერ 2004-2012 წლებში ჩადენილი მძიმე დანაშაულის ფაქტებზე დადგენილება მომზადება, რომელიც დოკუმენტის შეფასებას გულისხმობს. სამართლებრივი ჩარჩო მაუწყებლებისათვის და ციფრული მიწისა და სატელევიზიო მაუწყებლების წიგის პროექტი. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი პარლამენტს სახალხო დამცველის მოსმენის ახალ პროცედურას თავაზობს. კომიტეტმა პარლამენტს რეგლამენტში ცვლილებების პროექტი წარუდგინა, რომლის მიხედვითაც აღნიშნულ კანონს ახალი მუხლები ემატება. ცვლილების თანახმად სახალხო დამცველის მიერ პარლამენტში გაკეთებული სპეციალური მოხსენების შემდეგ პარლამენტის მიერ მიღებული დადგენილებაში აისახება ანგარიში დასმული საკითხების შეფასება, რეკომენდაციები და მათი შესრულების კონტროლის ვადები. პარლამენტის რეგლამენტი რაიმე ტიპის პროცედურას სპეციალურად არ შეიცავს სახალხო დამცველის ანგარიშის მოსმენის, შემდგომ შემუშავებული რეკომენდაციის შესრულების, მასზე მონიტორინგის. ეს მხოლოდ და მხოლოდ ხელს შეუწყობს აი ამ დამკვიდრებული პრაქტიკის სამართლებრივ ჩარჩოში მოქცევას და ეს ნაბიჯი გადადგა კომიტეტმა და ვნახოთ, ვიმშელებთ ამაზეც. სპეცოპერაციის დროს დაჭრილი წყალუბოს რაიონული სამართლის უფროსი და თავდასხმელი ამ დრომდე საავადმყოფოში მკურნალობენ. დაჭრის ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 118 მუხლით დაიწყო, რაც ჯანმრთელობის განზრახ ნაკლებად მძიმე დაზიანებას გულისხმობს. ფაქტზე უწყება ოფიციალური განცხადებაც გაავრცელა. რევას ქობულია სპეცოპერაციის დროს გუშინ დაჭრეს თავდასხმა. იმ დროს მოხდა, როდესაც სამართლო დამცავები რაიონში მომხდარ სხვა დანაშაულში ბრალდებულის დაკავებას ცდილობდნენ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კახეთში ოჯახში ძალადობის ბრალდები ძებნილი პირი დააკავა. ის საგარეჯოს რაიონის სოფელ ლამბალოვში აიყვანეს. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულმა თავის მეუღლესა და 3 არასრულწლოვან შვილს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა და მათზე ფსიქოლოგიური ზეწოლა მოახდინა. დაკავებული გადაყვანილია მეეროპე ინტენსიურ დაწესებულებაში. დავაკავეთ ოჯახში ძალადობის ბრალდები ძებნილი პირი, რომელმაც ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა მეუღლეს და 3 არასრულწლოვან შვილს, ასევე ფსიქოლოგიური ზეწოლა მოახდინა მათზე. თავდაცვის სამინისტროს 5 ყოფილი მაღალჩინოსნის საქმის განხილვა საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმს გადაეცა. მოსამართლე ტურავამ კანონში შესული ახალი რეგულაციით ისარგებლა, რომელიც უფლებას აძლევს პლენუმის მიერ მოითხოვეს საქმის განხილვა. თავისუფალი დემოკრატები საკონსტიტუციო სასამართლოში სისხლის სამართლის კოდექსის 192 მუხლს ასაჩივრებენ, რომელიც სხვისი ნივთის ან ქონების მითვისებას ან გაფლანგვას გულისხმობს. შალვა შავგულიძე პარლამენტის მიერ საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონში ცვლილებებს მანკიერს უწოდებს და სასამართლოს მხრიდან საქმის ხელოვნურ გაჭიანურებაზეც საუბრობს. პლენუმმა 7 დღის მანძილზე უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, თუ დაბრუნდება კოლეგიაში, რა თქმა უნდა, როგორც მინიმუმ ჩვენ ვიღებთ საქმის განხილვის გაჭიანურებას, მაშინ როდესაც უკვე ვიმეორებ დღეს უნდა დაწყებულიყო განხილვა და თითოეული დღე მეტად ძვირფასია, ვინაიდან საკითხი ეხება 5 უდანაშაულო ადამიანის პატიმრობაში ყოფნას. უკრაინული სპეცსამსახურები დონეცკში ვიზიტად ჩასულ ნაძეჟდა სავჩენკოს ლიკვიდაციას გეგმავდნენ. განცხადებას ამის შესახებ თვითგამოცხადებული დონეცკის ლიდერი ალექსანდრ ზახარჩენკო აკეთებს. მისი თქმით, მათთვის ცნობილი გახდა კიევის გეგმების და სავჩენკოზე თავდასხმის შესახებ, რის შემდეგაც უკრაინელი ფრინავის გაფრთხილება მედიის საშუალებით შეძლეს. ზახარჩენკოს თქმით, სავჩენკოს მიერ გაკეთებული განცხადებებიდან ირკვევა, რომ აღნიშნული გაფრთხილება ნაძეჟდა სავჩენკომ მიიღო. დონეცკში ჩასვლის შემდეგ მას ანტიტერორისტული ოპერაციების ზონა არ დაუტოვებია. სეპარატისტულ ხელისუფლებაში მიაჩნია, რომ ნაძეჟდა სავჩენკოს დონეცკში ლიკვიდაციით პასუხისგებლობას კიევი სწორედ მათ დააკისრებდა.
თავდასხმა ისრაელში ორმა შეერაღებულმა პალესტინელმა თელ-ავივის ერთ-ერთ სავაჭრო ცენტრთან მოქალაქეებს ცეცხლი გაუხსნა. შემთხვევის შედეგად დაშავდა 16 ადამიანი, მათგან 4 მოგვიანებით საავადმყოფოში გარდაიცვალა. სამართალდამცველებმა ერთ-ერთი თავდასხმელი დააკავეს, მეორე კი დაჭრილია, ის მკურნალობას საავადმყოფოში გადის. პოლიციის განცხადებით თავდასხმელები ძმები მუჰამედ და ხალიდ მაჰამრეები არიან. ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფო მუქარის მორიგ ვიდეოს ავსრულებს და ამჯერად პირამიდების აფეთქებით იმუქრება. გავრცელებულ ჩანაწერში ერაყის ქალაქ ნიმრუდში მდებარე ნაბოს ღვთაებრივი ტაძრის აფეთქების მომენტია ნაჩვენები, რის შემდეგაც უკვე პირამიდის ფოტო ჩდება. ვიდეო კადრებში ერთ-ერთი ისლამისტი მებრძოლი ყველა იმ უძველესი ღირსშესანიშნაობის აფეთქების შესახებ საუბრობს, რომელიც მისი თქმით ურწმუნოების მიერ აშენებული. საფრანგეთის უმაღლესმა პალატამ რუსეთისთვის ეკონომიკური სანქციების შემსუბუქების საკითხს კენჭი უყარა. ინიციატივას 302 დეპუტატმა 16 წინააღმდეგ დაუჭირა მხარი. აღსანიშნავია, რომ დოკუმენტი სარეკომენდაციო ხასიათისაა და საფრანგეთის ხელისუფლებას მოუწოდებს სანქციების ეტაპობრივად გაუქმება დაიწყოს. სანქციებს უსარგებელს უწოდებს პროექტის ერთ-ერთი ინიციატორი საიმონ სოდიური. მისი თქმით, ევროკავშირის მიერ დაწესებულ შეზღუდვებს რუსეთმა საპასუხო სანქციები დაუპირისპირა, რაც მნიშვნელოვან ზიანს აყენებს საფრანგეთის სოფლის მეურნეობას. შეზღუდველი პირობები არადამაკმაყოფილებელია როგორც რუსეთისთვის, ისე ევროკავშირისა და უკრაინისთვის. კენჭის დღის შედეგებს უკვე გამოეხმაურა საფრანგეთში უკრაინის ელჩი და საფრანგეთის ხელისუფლების პასუხისგებლობისა და სიმტკიცის იმედი გამოიღო. ქართულ ხალხურ შემოქმედებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ფონდმა ქართული გალობა ტრადიციულად ამ სფეროს გამოჩენილი მოღვაწეები და კოლექტივები დაასახელა. დაჯილდოებულთა შორის არიან ხოლოს უხუცესთა ანსამბლი ბერმუხა, ქედის გოგონათა ანსამბლი იაგუდი, ანსამბლები ქობულეთი და რიხო. სხვადასხვა ნომინაციებში დაჯილდოვდნენ სვეტიცხოვლის ტაძრის მგალობლები, ეთნომუსიკის თეატრი მთიები, ქალთა ანსამბლი ზეთამზე. დაჯილდოება წელს მეოთხედ გაიმართა. გამოვარჩიეთ რამოდენიმე ფოლკლორთა ჯგუფები, რომლებიც მოღვაწეობენ და ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ ქართული ფოლკლორის პოპულარიზაციაში და ყოველწლიურად ვცდილობთ, რომ ეს ადამიანები წავახალისოთ. ამხელად დაფასება ნამდვილად დიდი პატივია, აღფრთოვანებულ განწყობაზე, კარგ განწყობაზე ვართ, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა. მომბე ამ დროისთვის დასრულებულია საინფორმაციო პროგრამა პირდაპირ ეთერში 12-ზე დაბრუნდება.